რა ესე გამოიყურება ჩემი საცოდავი გუნდი F-ზე მეთევზეები არიან, ჩაკვეტაზე დაითრიე რა. აჰა. ხო მოდი ახლა პატრიოტულად რა, პატრიოტულად აი ესე ნახოთ ჩვენი ქართველები ჯიგრები ვინ არის, ვინ რა რეიტინგის არის და ასე შემდეგ. ეს ვიდეოს დაიდება ამ უჭრი. რა თქმა უნდა, ჯორჯია, ღერღე, სადაა ღერღე? თუმცა ესე გავარჩიოთ. აი, რაც ვართ ეს ვართ, ან წავიდა. ოპა, კვირკველია, ჩეთერი 72 აჩქარება, 78 დეფენსი, ფიზიკა 80. კარგია, კარგია. შემდეგი, ანანიძე. აჰა. 75 რეიტინგი, ავტო. მიდი, ავტო, კულიო სიმღერა რო არის. ავტო რაპონჩი, ებრალიძე სათამაშობს ჩავეში. აჰა. შემდეგი კვირკველია, დვალი, ჯაბა. ოგონში თამაშობს. სალამი ნიკოლო, შენი სტრიმი ვანჯობინე, ბარსას თამაშს. გაიხარი, ჯიგარი. კაშია, აი გურამ, მაგარი კაცია, ძალიან კვირკველია. ვა, პარუნაშვილის გაიჩთა, პარამპარამპამპამ, პარუნა გაიჩთა. პარუნა კვირკველია, ოპა, ხოჭოლავა, მაგარი კაცი. ხარაიშვილი, ოპა, ხარაიშვილი გაიჩთა, ანანიძე, კაშო, მანიკაში. ოპა, ლობჟანიძე, საბა ლობჟანიძე, კიბატონო. აი, სუ კვირკველია, ჩეთერია კვირკველია, ანანიძე. შემდეგი. გავმარჯოს ყველას, ვისაც ვერ მივესალმე, მაგარი კაცი, მჭედლიძე. 92-იანი რატომ ეგონა? 90-იანია, სილვერია, ნიჩივო. შემდეგი ვნახოთ, შემდეგი ჰუფანგელი, ბიჭო, 94-იანია და ეს გერმანიის მესამე ლიგაშია და არ არის დროროზევით ამოვიდა ეს. აა, შემდეგი დვალი, პარუნა, იმენა ყრია, ბრონზ მეთოდის თემა არის, რა კაცი! ჰა, არველაძე, ვატო გაიჩთა, ვატო არველაძე, ბრონზი არის. აა, წარმატებები ვატო, სად არის? კორონაში. აა, პოლონეთში არის. კიდე, სუ ეს ვართ ქართველები? ჰა? ანალიზე გავიგე, კაშია გავიგე, კვირკველია გავიგე. ვატო ხარაიშვილიც ის. ვალი აბურჯანია, აი ახალი კაცი, სად არის? ლუგოში, ესპანეთის მეორე დივიზიონშია დვალი. ბატონო, რა კაცი? კაროჩე, სასკოში რო ვიყავი, აი ამან ამჩეხა ეგრევე თავის ნაიკის მაგარი ბუცები ქონდა მახსოვს. მეც გამიმეცვა, ანუ იმ დროს რა იყო? აა, კონტროლები მეცო და ატანის დროს უცოდ მომვარდა და წამოვიდა ეგრევე კოჩში და გასცივდა და აი ამან ონ ძალიან ადრე რა სასკოში რო იყო, ძალიან მაგარი ფეხბურთელია და წარმატებები აჩქარება აქვს. 80 აჩქარება აქვს, 77 პრინციპი 83. კიდე სუ ეს ვართ ბიჭო? ეს რა არის? ტრეიდები არის, კვირკველია, კაშია. ავტო, აუ ავტო, რა მაგათაც წერია? ავტო. დვალი, კაშია, ნიკოლოს. ნიკოლო, მე არ ვარ. ვაკო სად არის? ვაკოსაც ვეძებ და ახალი კაცი გაიჩთა, კიტეიშვილი. ეს ხო დინამოში იყო ადრე, როგორც მე მახსოვს, შტურმი გრაც. ну რავი, ка ничего, кашия. შემდეგი ვინა? ესე რომ არ დამეწყო იმენა პატენტი ქართველი ვიქნებოდი, ჯერ ჩვენი გუნდი და შემდეგ FIFA და ასე შემდეგ. აბა, პარუნა რამდენია? კაროჩე, პარუნა იქნება ჩვენი სტუმარი ხშირი, იმიტომ რომ ბრონზ მეთოდს ხმარობ. ჯერ მჭედლო არის, შემდეგი. ჰუფანგელი ისევ, კაშია. 400 კაცი, დიდი მადლობა, გაიხარეთ. აა, კიდე, ვაკო სად არის? თო ნავალოსკი და ოქრიაშვილი. ხო, ნახოთ, აი ესე მივყვეთ რა, ავთო. კიდე, უეჭველი უნდა იყოს, სად არის? პარუნა, კაშია, კვირკველია, იმენა ყრია. ოქრი სადაა? ლორია სადაა? ლორია სად იქნება? აი ლორია. ლორია დინამოში დაბრუნდა. ოპა, მერება გაიჩთა, რა კაცია. სპრინტსპიდი აქვს 73, ეჯილიტი 82. სტამინა ყველა 70. სილვერი არის მერება, მაგარი მშრომელები, ნუ რამდენი წლის არის მაგათ? აა, 86-ია, თქვენობით ნოველობა. მოკლედ, ძალიან მშრომელი ადამიანი, ამაზე ბევრი ისტორია მაქვს მოსმენილი და ასე შემდეგ. სილვერია, ხოჭოლავა ვნახეთ. სალამე, ხო. არ არის FIFA-შიო? ტორპედო არ არის და
აი საიტი ვინც თავიდან გააბაზრა, აი 400 კაცი ხო ვარ დავერიეთ ეგრევე. დაუშვით და ოპა, მაგარი კაცი, ჩაკვეტაძე, ჩაკვეტაძე. 99-იანია მომავალია, გენჩი თამაშობს. შეიძლება აიენში შეთამაშენ რაღაც მიზეზების გამო იქ რაღაც შიდა სამზარეულო არ მინდა არ მოყვები. მოკლედ რერ სილვერი არის ჩაკვეტაძე, სკილი აქვს 4, ვიკფუტი 2, ნუ მოიხოდება რა. ჩაკვეტაც არის. შემდეგი ავთო რა კაცია, ბიჭო რა კაცია. შემდეგი ანანიძე. არჩე ვინ გვაკლია თვალი, ვიღაცა არ ჩანს. შემახსენთ ა აბა ლეგიონერები. კიტეიშვილი არის. კიტეიშვილი. ანანიძე ყაზაიშვილი სად არის? ყაზაიშვილი. ხოჭოლავაც არის. იყიდე ჩაკვეტაძე. კაკაბაძე, კაკაბაძის ფეისი 87 აქვს. ბრაო კაკაბაძეს. რერ სილვერი არის, ნიჩიო. 89 ჟორდი ალბა არის, 89 აჩქარებას პრინციპი 86. ბრაო. ეჯილიტი 75 რა გამოდგება რა სათამაშოებს. ლუცერნი თუ არ ვცდები. კიდე ვინ არის კიდე, ვინ გვაკლია? ოქრიაშვილი სად არის? აზე არის. ოქრიაშვილი არ არის ჯერჯერობით. ხარაიშვილი ზარანდია, ბრონზრერი გაიჩთა. აჩქარება 81-ის პრინციპი 81. ბალანსი ეჯილიტი ჩეთერია ზარანდია. სათამაშოს ბარემ გდი არკაში. პოლონეთი მოკლედ კაშია, რამდენი კაშია. ყოლა მეკარე მაკარიძე, მოკლედ შეიცვალა, ნახე აქ დეტალებში სხვადასხვა არის მაკარიძე. რერ სილვერი არის, ბატონო. აუ ეს პაპუნაშვილი კიბატონო რეალ სარაგოსაში ესპანეთში მეორე დივიზიონში პაპუნაშვილი არისო? კი არის. მაგრამ გულშემატკივრო ყველას, იმიტომ რომ ჯერ ჩვენი უნდა გვიყვარდეს, ჩვენი უნდა დავაფასოთ და შემდეგ ბარსა რეალი, ესე მოკლედ რო თქვა რა, ეგრე არის რა, ჩვენი არის რა. კაკაბაძე, მოკლედ მეტი არ არის. ა ვაკოს ვეძებთ. ვაკო სად არის? ვაკო. ვაკო არ ხარ ბიჭო? ვა, ხაზაიშვილი არის წერება. ა ვალერა ყოფი. ოპა, რა კაცი. აჰა, ვა, სილვერი არის, წინაზე იყო left midfielder-ი, ანუ შემტევია. Ну, მოკლედ ნიჩიო სტატები და სკილი 4, ვიკფუტი 5. ბრაო ვაკოს, ბრაო. ძალიან მაგარია, ძალიან. ოჩახ ვაკოს. გვილია. აა, დებრუინის მერე გვილია უნდა ნახო. ოპა! რაო? ვალერიანიო? ვალერიანი დე რა, ვალერიანი დამალები. ვალერიან გვილია. ოპა, რა კაცი გაიჩთა. აუ, სუიმენა ისა. შუქნი შანზე რო არის მეორე ყვითელი ისეთი თემები. გვილია გაიჩი. წარმატებები გვილია, სათამაშობს ლუცერში ესეც. კი ბატონო.